გიორგი ფირიკაშვილი. ახალციხის საოლქო ორგანიზაციის კონფერენცია. მე მესამე თამირჩიეს პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარე. ეს ორგანიზაცია თავის დროზე მე შევქმენი აქ ჩემ თანამებრძოლებთან ერთად. ჩვენ ბევრი გავაკეთეთ რომ იმ 75 კაციდან რომელიც თავიდან არსებობდა ამ ორგანიზაციაში უკვე 1000-ზე მეტი წევრია. რასაც თავს გავაკეთებთ ახლა ჩვენი საორგანიზაციო მიზნები არის რომ მოხდეს მთლიანად აღწერა პარტიის წევრების და ასევე პარტიული ორგანიზაციების როგორც არის ქალაქის ვალესი, სოფელ აწყურის, ეს არის ძალიან დიდი პარტიული ორგანიზაცია, ასე რომ 100 კაცზე მეც მოითვლის. ეს ორგანიზაცია კიდევ უფრო გავაძლიეროთ და მათ შეუქმნათ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა რომ იქაც სათანადო შტაბები ნები გაიხსნას.